გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ირმა ინაშვილი ვარ და ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას განაგრძობს. თქვენთან ერთად ვიქნები დაახლოებით 50 წუთის განმავლობაში და რა თქმა უნდა ჩვენ ისევ და ისევ არაბული პროექტის ირგვლივ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს თემა აწუხებს, ადარდებს, აფიქრებს ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ხალხს. ვხედავთ რომ ხელისუფლების პირველი პირების წარმომადგენლები გადავიდნენ აგრესიულ პროპაგანდაზე, ასე ვთქვათ, და ამტკიცებენ იმას, რომ ეს არაბული პროექტი მოიტანს უზარმაზარ ეკონომიკურ მოგებას და უზარმაზარ სიკეთეს. სხვათა შორის იგივეს ამტკიცებდნენ ქართული ოცნების პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები მაშინ, როდესაც პარლამენტში შემოიტანეს კანონპროექტი მარიხუანას წარმოების შესახებ. და იმ პერიოდში მე კარგად მახსოვს ქართული ოცნების პირველი პირების გამოსვლები, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ეს ააყვავებს თურმე საქართველოს და ქართულ ეკონომიკას. ბატონი კობახიძე, რომელიც მაშინ იყო პარლამენტის თავმჯდომარე, ძალიან ისეთ პარალელს ავლებდა. ძლიერ პარალელს. ჩვენო სიღატაკესო და სიღარიბეს კიდევ ერთი 8-9 წლის განმავლობაში ვერ დავძლევთო და ეს კანაფის წარმოების გამართვა და აწყობა ქვეყანაში ხელს შეუწყობს იმას, რომ შემდეგ სიღარიბე უფრო ადვილად დავძლიოთო. კოლოსალურ სოლიდურ მოგებას მიიღებს ქვეყანაო. ხოლო რისკებზე, საშიშროებაზე, საფრთხეებზე, რას მოუტანდა ეს ჩვენი შვილების თაობას, ჩვენს ერს, რომ დადგებოდა ჩვენიერი გენოციდის საფრთხის წინაშე, ისედაც არაერთი მიმართულებით გვაქვს ეს პრობლემა, მაშინ არავინ არ საუბრობდა ამაზე, თითქოს არაფერი. და დღესაც ჩვენ ვხედავთ, რომ არაბული პროექტის გარშემო ხელისუფლების წარმომადგენლები ჯიუტად ამტკიცებენ იმას, რომ ეს თურმე არის ქართული ეკონომიკის აყვავების საწინდარი. ხოლო ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ პროექტში ხედავს საფრთხეს, საშიშროებას, ვინც ამას ეწინააღმდეგება და არა მარტო ეწინააღმდეგება, არამედ კითხვებს სვამს, თურმე ყველა ეს ხალხი ყოფილან ეკონომიკური ტერორისტები, უცხო ქვეყნიდან მართული ძალები და არ ვიცი კიდე რამდენი სისულელე. აი ამ სისულელეების ტირაჟირებით მინდა მიაქციოთ ყურადღება, რომ დაკავებულია თვითონ ბატონი კობახიძე პრემიერ-მინისტრი, რომელიც წარს გასულ კვირაში საზოგადოების წინაშე როგორც კლიპ მეიკერი და პრეზენტატორი არაბული პროექტის. და ისაუბრა რაღაცა დიდ პლუსებზე ამ პროექტისა. ეს ის ქვეყანა, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომელსაც თავარი გამოწვევები აქვს. ეს გამოწვევა არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის სიღარიბე და უკიდეგანო გაჭირვება ჩვენს მოსახლეობაში და ესეთი კლიპი ჩვენ არ გვახსენდება, რომ ამ თემებზე ყოფილიყო ჩაწერილი, თუნდაც ნარკომანიის თემაზე. ამათივე პროვოცირებული როა და დანერგილი და გაუბედურებული მე რამდენიმე თაობა 13 წლის მანძილზე. და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს აგრესიული პროპაგანდა ხელისუფლების პირველი პირების მხრიდან, რაც დაიქოქა ჩვენს წინააღმდეგ, ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, ვინც ეწინააღმდეგება არაბულ პროექტს, შედის რაღაცა აქტიურ ფაზაში. და თუ ტექნიკურ ჯგუფს აქვს გამზადებული პლაკატები, მინდა ვაჩვენო ტელემაყურებელს, აი ესეთი პლაკატების გავრცელება დაიწყო ქართულმა ოცნებამ სოციალურ ქსელში Facebook-ი. და რაღაცნაირად აქეთ არის ვითომ ტყუილი და ჩვენი გამოსახულებები საკმაოდ ისეთი დაჯღანული სახით. ვითომ ეხლა ამითი რას ამბობენ, სხვა ფოტოებიც არის ჩემი ინტერნეტში, მაგრამ ისე ბრაზიანად და
აგრესიულად უნდათ რომ გამომიყვანონ და პლუს მიგვაბან ერთმანეთს მაგალითად ჩვენ და ლელო მე ხაზგასმით მინდა ვთქვა ორი რამ უბრალოდ სამი რამ ამ პლაკატებთან დაკავშირებით. პირველი, როდესაც იწყება ასეთი ტიპის პლაკატების გავრცელება, ეს არის მანკიერება, ოდესმე ეს უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. შენს ოპონენტებს აი ამ ხერხით, ამ გზით, ამ ბინძური გზით არ უნდა ეომებოდე. ეს არის ძალიან დაბიოსაქციელი და ეს არის გაკეთებული ქართული ოცნების. ეს არის ქართული ოცნების სახე, როგორ ებრძვის ის განსხვავებულად მოაზროვნეებს და აქეთ წითელ გრაფაში რო წერია ტყუილიო. ყველაზე მთავარი ტყუილი არის ის, რომ მაგალითად ჩვენ და ლელოს არანაირი შეხება არ გვაქვს ერთმანეთთან. მე მრავალი წელი არ შევხვედრი ვარ არც ბადრი ჯაფარიძეს და არც მამუკა ხაზარაძეს ერთმანეთს სადღაც გასვენებაში თუ მოვკრავთ თვალს, თორემ არავით არის შეხება, არც პოლიტიკური, არც რაღაცა მეგობრული ურთიერთობა ისეთი, რომ ხვდებოდეთ ერთმანეთს და აზრებს უზიარებდეთ. ჩვენ არა გვაქვს არც ლელოსთან, არც ლელოს წარმომადგენლებთან და არც კონკრეტულად მამუკა ხაზარაძესთან და ბადრი ჯაფარიძესთან იმის მიუხედავად, რომ მე ამ ადამიანებს კარგად ვიცნობ ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან დაწყებული. მაგრამ მთავარი ტყუილი არის ის მიბმა, რასაც ცდილობს ქართული ოცნება, რომ აი ესენი ლელოები, ნაცები, კიდევ სხვა ჯგუფები, იქით ლიბერალური არიან ერთად თურმე და ერთი ვიღაცა გვმართავს. ეხლა სისულელესაც მეგობრებო რაღაცა ჩარჩო აქვს და რაღაცა საზღურები აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის იმდენად დიდი და უკიდეგანო სისულელე, რომ საზღვარიც არ აქვს ამ ყველაფერს. პირველი ჩვენ არანაირი კავშირი და გნებავთ კონსულტაციების დონეზეც კი არაბული პროექტის ირგვლივ არა გვაქვს არც ლელოსთან, არც არავისთან. და ჩვენ 30 ნოემბრის აქცია დაიგეგმა ხალხთან ერთად ამ ეთერში თვეების მანძილზე მიდის საუბარი ამ პროექტზე. წლების მანძილზე ჩვენ მიგვყავს ეს თემა ქართული მიწების დაცვის, ჩვენი უნიკალური ტერიტორიის დაცვის თემა და ჩვენ ეს არავისთან შეთანხმება არ გვჭირდება. ჩამოვყალიბდით და გადავწყვიტეთ, რომ ხალხის განწყობა ნება არის ისეთი, რომ შევიკრიბოთ 30 ნოემბერს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენ შევიკრიბებით რუსთაველის ძეგლთან დღის 4 საათზე. ეს არის მეტრო რუსთაველის მიმდებარე ტერიტორია. ეხლა იგივე პლაკატებს რომ დაუბრუნდეთ, რაღაცა ციტატებია გამოტანილი თითქოს ამას ვლაპარაკობ და სინამდვილეში მე აი თემებზე რაზეც იქ არის ხაზგასმა, მე მაგალითად არ მისა, მე გაცილებით მძიმე საფრთხეზე ვსაუბრობ, მუშახელი და რაღაცა სისულელე ციტატებია გამოტანილი და არასდროს მე ამ კუთხით არ მისაუბრია მაგაზე. მე ვლაპარაკობ იმ საფრთხეზე, რასაც ვხედავ, რომ ქართული სახელმწიფოს ტერიტორიაზე ჩაიდგმება ორი დუბაი, დუბაი A, დუბაი B, დუბაი გონიოში, დუბაი კრწანიში. და ეს არის სერიოზული რისკის შემცველი საკითხი, იმიტომ რომ ამ დუბაის თავისი ინფრასტრუქტურა აქვს, თავისი ინტერესები აქვს. განსაკუთრებით გონიოში მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ თურქეთის საზღვართან ახლოს ამისი გაკეთება ეს არის ჩვენი ეროვნული ინტერესების ღალატი, პირდაპირ შემიძლია ვთქვა და ამავდროულად არის საკითხი მნიშვნელოვანი, რომ მხოლოდ ხმელეთს არ მოიცავს ეს, ზღვის აკვატორიაში ჩედიან არაბული კომპანიის წარმომადგენლები და აი ეს ზღვის აკვატორიას თურქეთის საზღვართან ახლოა. და შემდეგ იქ რომ არაბული კატერები და პატარა-პატარა ლამაზი გემები შეცურდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ემირატების სახელმწიფო ჩაიდგმება გონიოში. მეორე სახელმწიფოს ვიხილავთ აგერ უნიკალური ტყეპარკია კრწანიში იქ და ეს ლაპარაკი იმაზე, რომ მოიტანს რაღაცა დიდ ეკონომიკურ ეფექტს და
თურმე საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ იქ რომ იყიდონ ბინები და სახლები ეს არის მტკნარი ტყუილი და სისულელე იმიტომ რომ ჯერ ერთი ჩვენი მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობა სამწუხაროდ ხას უსვამ ამას სამწუხაროდ არ არის ისეთი ღონიერი რომ მე თქვენ ამ სხვებმა შეძლონ აპარტამენტების ყიდვა ესეთ ძვირადღირებულ კომპლექსებში და ისიც კი რომ თურმე ჩვენი რაღაც ეკონომიკის ბედი ამაზეა დამოკიდებული მე ციფრებს რომ გადახედავთ ნახავთ რომ თუ ჩვენ ინვესტიციებს მოვიზიდავთ ციფრული ეკონომიკის განვითარების კუთხით გაცილებით დიდ ეფექტსაც მივიღებთ და გაცილებით დიდ შემოსავალსაც მიიღებს ჩვენი ეკონომიკა და არა ის რომ შენი მიწები ტერიტორიები აი ესე დათმო და ეს არის უძრავი ქონების მიმართულებით შენი მიწების და ტერიტორიის გამოყენება და ჩვენი მიწების და ტერიტორიის გამოყენება შეგვიძლია სხვა მიმართულებით, იგივე ციფრული ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებით, რაც არანაირად მიწას არ დაგვაკარგინებს და ეხლა ის ზღაპრები რომ აქ მიწას ხო არ მოიკიდებს ზურგზე და სადღაც წაიღებს, თუ არ მოიკიდებს და სადღაც ვერ წაიღებს, ის იმ მიწაზე ჩაიდგმება და Eagle Hills-ი ეს არაბული კომპანია ცნობილია რომ 40, 60, 99 წლიანი კონტრაქტებით გამოირჩევა. აი ხა 2 წლიან კონტრაქტს არდებს ასეთი კომპანია. და აქაც ერთი საუკუნით რომ შენ მიწას აიღებენ, გაყიდვაზე მეტი არ არის ესა? მე პლაკატებზე ვსაუბრობდი წეღან და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ სიჯანსაღეა ამ ქვეყანაში დაკარგული. და ყველაფრის მკადრებელი ხელისუფლება გვყავს ჩვენ. ყველაფრის მკადრებელი, იმიტომ რომ აი ესეთი აფასიანი ხერხით ბრძოლა შენი ოპონენტების წინააღმდეგ არის ძალიან არ შეესაბამება, არ შეეფერება ნორმალურ ხელისუფლებას. მით უმეტეს ეს სხვა შორის ეს რეკლამები დაფინანსებული იყო. იმას ეწერა ესე რომ დაფინანსებულია. თან ხალხის ფული იყო გამოყენებული აი ამ რეკლამების პლაკატების დაფინანსებაში. არასდროს ჩვენ უნდა სხვა აზროვნება აღზარდოთ ჩვენში. არასდროს მსგავსი ხერხით და მსგავსი მეთოდებით არ უნდა დავკავდეთ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ რომ ბრძოლა ვაწარმოოთ და აი ეს არის ქართული ოცნების სახე. ესე აზროვნებენ, ასეთები არიან, ასეთ ამოწყობილი მათი ტვინი. მე ერთ-ერთ გადაცემაში ვსაუბრობდი იმაზე რომ არის მის ხელისუფლების ხმაში არის მის არც კონსტრუქციულობის ტონები და არც სიყვარულის ხმა არის მის და აი ესეთ სისაძაგლეს რომ გააკეთებ ერთმანეთთან დაუკავშირებელ ადამიანებს რომ მიაბავ რატომღაც მე რომ ჩამოაწიკწიკებ რომ თითქოს მე ამას ვლაპარაკობ და რაღაცა სხვა თემები გამოგაკ რაზეც აქცენტი არა მაქვს და მე იმას რომ აწვევი რქებით რომ თითქოს ვიღაც დამკვეთი ყავს პრემიერ-მინისტრი გამოვიდა იცით თქვენ ტელეკომპანია იმედის ეთერში და ბრძანა რომ აი თურმე ჩვენ ჯერ რუსეთის საელჩოდან ვიღებდით ფულს მერე კიდე ამერიკის საელჩოდან სიმართლე გითხრათ რამდენიმე დღეა ვფიქრობ აი რა პასუხი უნდა გასცე ამას ამ სისაძაგლეს და აი ამ მტკნარ ტყუილს იმიტომ რომ მე ხო ვიცი და ჩვენმა გუნდმა დათო თარხანმოურავმა გიორგი ლომიამ პატრიოტ ალიანსის ბირთვმა ხო ვიცით რომ არასდროს არც
რუსეთის, არც ამერიკის, არც სხვა საელჩოდან ჩვენ არანაირი ფული არ გამოგვიტანია. ეს ამ ვაჟბატონმაც იცის, იცით რატომ იცის და საიდან იცის, რომ ჩვენ კიდევაც გვისმენენ, ძალიან კარგად იციან ვის ვეკონტაქტებით, კარგად იციან როგორ გადავადგილდებით, სად მივდივართ, ვის ხვდებით და აბსოლუტურად უდევთ წინ სიმართლე რაც არის რომ არავისგან არანაირი ფული არ მაქვს აღებული, მაგრამ აი ზის ესე და ამტკიცებს იმას რაც ტყუილია. და მე სულ სხვა რამეზე მინდა რომ დავფიქრდეთ რა, ნახეთ ჯერ ერთი თუ ამდენი საელჩო ფულს მაძლევს და ჩემოდნებით გამოვდივარ თურმე ხან რუსეთის და ხან ამერიკის საელჩოდან რაღა გვიჭირს დამკაში მყოფილვართ გასულები მაშინ ჩვენ ეხა სხვა რა შეიძლება ამაზე რო თქვა მაგრამ დააკვირდით რა აი პრემიერ-მინისტრი რომ ქვია კაცს და გამოდის და ესეთ მტკნარ ტყუილს ამბობს მე რო საშუალება მაქვს ეთერიდან გამოვიდე და ვილაპარაკო იმაზე რაც სიმართლეა და თავიც დავიცვა და შეტევაზეც გადავიდე აი ეს პრემიერ-მინისტრი სხვა ადამიანებს რას უზამს, როგორ მოატყუებს და რას დააბრალებს, რომლებიც თავის საპასუხო პასუხისგაცემასაც რო ვერ შეძლებენ. და თქვენ წარმოგიდგენიათ ეხა სადაც აი ჩვენს მაგალითზე ესეთ მტკნარ ტყუილს ამბობს ეს მატყუარაცილის მწამებელი. იმ არაბულ პროექტზე რას გვატყუებს ხო წარმოგიდგენიათ. და ამიტომაც არის რომ ხელშეკრულებაზე როცა მიდის საუბარი გაიხსნას გახდეს საჯარო ხელშეკრულება არაო იქო როგორ გავხსნითო ხელშეკრულებასო ინვესტორის ინტერესებს ვიცავთო ინვესტორის ინტერესებს იცავენ რომ მე იმას რაღაც კონკურენტულ ბაზარზე პრობლემები არ შეექმნას თურმე და ეს არის გესმით ის რის გამოც ქართველი ხალხი არის დაფიქრებული, შეწუხებული და აღშფოთებული ამ არაბული პროექტის გამო, ესენი რომ ინვესტიციას უწოდებენ. და ამაში ხედავს ქართველი ხალხი საფრთხეს, ეს მეტყველებს იმაზე რომ არ ცდება ქართველი კაცის გული და გონებაც უჭრის ქართველერს. ესე არ არის რომ გამოვიდნენ რაღაცა დააბრეხონ და კიდე ის უთხრან ქართველ კაცს რომ რაში გაინტერესებს ახლა მე რა კონტრაქტი დავდეო ავაშენებთ და ხო დაინახავთ რაც აშენდაო გესმით აი პასუხები მინდა რომ კარგად დაფიქრდეთ რა პასუხებს ვისმენთ ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლების და მათი ხარდამჭერი პროპაგანდისტებს რომ ეძახიან, მაგრამ მოდით მათი ხარდამჭერების მხრიდან, ესე ვთქვათ. ჩვენ ამ ბოლო დღეების მანძილზე მოვისმინეთ არაერთი სამღვდელო პირის განცხადება და შეშფოთება ქართული მიწების დაცვის თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო იყო და ობიექტივმა წაგიკითხათ თქვენ მესტია ზემო-სვანეთის ეპარქიის განცხადება, რომელიც ეხმაურება აი ამ არაბულ პროექტს და ამ განცხადებაში კიდევ ერთხელ ფრაგმენტი მინდა წაგიკითხოთ. ნათქვამია, რომ ქვეყნის მიწა მხოლოდ ეკონომიკური რესურსი არ არის. იგი ჩვენი წინაპრების სულიერი მემკვიდრეობაა, ისტორიული სიწმინდე და მომავალ თაობათა სასიცოცხლო საფუძველია. საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც ღვთისმშობლის განსაკუთრებული კურთხევა ერგო. ესაა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, რაც ჩვენი ეროვნული თვითშეგნების უმაღლესი სულიერი საფუძველია. ღვთისმშობლის წილხვდომილობა ნიშნავს, რომ საქართველო მხოლოდ სახელმწიფო სივრცე კი არა, მადლით გამსჭვალული წმინდა ადგილია. ამიტომ ქართული მიწა არ არის მარტო საკუთრება. იგი არის სიწმინდე, რომელსაც
უხილავი მადლი თან ზდევს და სადაც ღვთისმშობელი გვანიჭებს თავის საფარველს. ამის შემდეგ საუბარი ამ განცხადებაში არის იმაზე, რომ ქართული მიწა სისხლით მორწყული სიწმინდეა და გასაფრთხილებელია და ამ განცხადებით მოგვიწოდებს მეუფე ილარიონი, რომ დიდი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ ჩვენს მიწა-წყალს. წმინდა მამები ამბობენ, სადაც სისხლია დაღვრილი რწმენისა და სიწმინდისთვის, იქ მიწა უკვე აღარ არის უბრალო მიწა. იგი ჟამთა ჭრილებში გვამცნობს ღმერთის მოქმედებას. მისი დაცვა და მომავალი თაობებისთვის შენარჩუნება თითოეული ჩვენი მოქალაქის სულიერი და ეროვნული ვალია. ამიტომ სამშობლოს მიწის უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე გაყიდვის საკითხი მხოლოდ ეკონომიკური ან სამართლებრივი განზომილებით ვერ შეფასდება. ამას აქვს სულიერი მნიშვნელობაო. და მე გირჩევთ ყველას ნახოთ, მოიძიოთ ინტერნეტში ეს ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო განცხადება და წაიკითხოთ თქვენ, სადაც საუბარი იმაზეა, რომ შვიდობის ქმნა არ გამორიცხავს სიმართლის თქმას და თუ შენ დაიცავ შენს მიწას, ღმერთი კურთხევას არ მოგაკლებს. და აქ ლაპარაკია იმაზე, რომ სამშობლოს ვინც დაიცავს, იმას უფალი დაიფარავს. აი ასე სრულდება ეს განცხადება მესტიისა და ზემო სვანეთის ეპარქიის ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო განცხადება და ღმერთმა მოგცეს გონიერება, სიმტკიცე, შეურყეველი სიყვარული სამშობლოს მიმართო, ნათქვამი ამ განცხადებაში და ჩვენც უნდა ვიმოქმედოთ. მოქმედება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი მიწა-წყალია ეს ულამაზესი საქართველო, რომელიც გვაჩუქა ღმერთმა ესეთ ლამაზ ქვეყანაში ცხოვრება და არავის არ აქვს უფლება, არც კობახიძეს, არც პაპუაშვილს, არც არავის აი ესე უდიერად შემოგვიგდონ რაღაცა პროექტი, დაარქვან მას ინვესტიცია და მერე გაბრაზებულებმა გვიმტკიცონ ის, რომ თურმე აი ამ ინვესტიციაზე ყოფილა დამოკიდებული საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი. საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი, აი ამ ბატონების საყურადღებოდ ვამბობ, ღვთის ნებაზეა დამოკიდებული და არა არაბულ ინვესტიციაზე. ამიტომ ნება გვიბოძეთ, გქონდეს ჩვენი კითხვები, ვეწინააღმდეგებოდეთ ამას, იმიტომ რომ რეალურად ვხედავთ საფრთხეებს და მოვუწოდებდეთ ჩვენს თანამემამულეებს მოქმედებისკენ და აქტიურობისკენ. და ჩვენ ვიწყებთ ამ მოქმედებას, ეს დასაწყისია, ბევრჯერ ვთქვით, ჩვენ გვინდა ერთმანეთი დავინახოთ, ერთმანეთს მოусმინოთ 30 ნოემბრიდან, დღის 4 საათზე 30 ნოემბერს ჩვენ შევიკრიბებით რუსთაველის ძეგლთან მეტრო რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე, სწორედ აი ამ არაბული ქალაქების მშენებლობის წინააღმდეგ. ზარია ჩვენს ეთერში, ტელევიზორს უნდა დაშორდეთ. ისაუბრეთ. დრო იკარგება, როდესაც დარეკავთ ჩვენს ეთერში, ამას ვიმეორებთ უწყვეტად, შეეცადეთ ტელევიზორს დაშორდეთ, ან ხმა ჩაუწიოთ და ისე დაგვიკავშირდეთ. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ. ეს პატარა ქვეყანა იმსახურებს ჯერთ იმსახურებს მართლმორწმუნე ხელისუფლებას, რომელიც აი ესეთ რამეს არიზავდა, ეხლა რაც ხდება, მაგრამ მეორეს მხრივ იმსახურებს, რომ თითოეულმა ჩვენგანმა შევიტანოთ ჩვენი წვლილი ამ ქვეყნის
სიკეთეში, ამ ქვეყნის კეთილდღეობაში და ამ ქვეყნის მომავალი, ქართული მომავალი შევინარჩუნოთ ისე, როგორც ჩვენ წინაპრებს ეკადრება, რომელთა სისხლით გაპოხილია ჩვენი ქართული მიწა და არავის არ აქვს უფლება ამ მიწას აფასებდეს მხოლოდ ეკონომიკური, კომერციული კუთხით. გასაგებია ჩვენ ცხოვრობთ ახალი ფეოდალების მმართველობის პირობებში, სადაც ჩვენ ყველა ვართ რაღაცა მონურ მდგომარეობაში და ყველაფერი ფასდება ეკონომიკურად. ზოგი ეს ღირს, ზოგი ის ღირს, ზოგი არაფერი არ ღირს, აი თურმე ახლა ეს მიწა 6 მილიარდ რაღაცა უზარმაზარი ტერიტორია და არავინ არ უფიქრდება იმას, რომ ამ მიწას სულიერი დატვირთვა აქვს კიდე. ჩვენი იდენტობის, ჩვენი ეროვნული პასუხისმგებლობის რანგში აქვს ეს ქართველ კაცს აყვანილი და ატანილი ქართული მიწის დაცვის და შენარჩუნების საკითხი. და კარგია რომ ჩვენი თანამემამულეები ესე აქტიურობენ. პლაკატები წერა საუბრობდი მე ქართული ოცნების მიერ დაფინანსებულ სიმახინჯეზე და ტყუილზე. აი ეს პლაკატები შემდეგ ქვევით თუ გაეცნობით კომენტარებს, კარგად უპასუხა ქართველმა ხალხმა ხელისუფლების ამ დეზინფორმაციას და ამ შავ კამპანიას. და იქ ასობით კომენტარია, რომელიც გმობს ამ ხელისუფლების ამ ქმედებასაც, არაბული ქალაქების მშენებლობასაც საქართველოში და თვითონ აი ამ ხერხსაც გმობს და ეს ასობით კომენტარი კარგი სილის გაწვნა იყო იმ ჯგუფისთვის ქართული ოცნებიდან, რომლის ტვინშიც მოიხარშა ასეთი პლაკატების გავრცელება სოციალურ ქსელში. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ არ არის საკმარისი მხოლოდ სატელეფონო ზარებით თანაგრძნობის და თანადგომის გამოხატვა. აუცილებელია ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ პროცესში. აუცილებელია 30 ნოემბერს გამობრძანდეთ სახლებიდან მეტრო არის მეტრო რუსთაველი, არ გაგიჭირდებათ ამ ლოკაციამდე მობრძანება და აუცილებელია შემოვუერთდეთ ამ აქციას. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაინახოს ხელისუფლებამ რამდენი ადამიანია, რომლისთვისაც მიუღებელია არაბული ქალაქების მშენებლობა საქართველოში. წინა გადაცემებშიც მე ხაზი გავუსვი იმას, რომ არა მარტო გონიო და გრწანისი და არა მარტო იგლ ჰილსის ეს პროექტია საფრთხე ქართული სახელმწიფოსთვის, არამედ ის ტერიტორიები მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელიც უკვე მიყიდეს არაბებს, აი ამ ხელისუფლებამ მიყიდეს ირანელებს, მიყიდეს პაკისტანელებს და ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სხვადასხვა რეგიონებში აი ესეთი დახურული ქალაქები თუ დაბები ჩადგმულია უკვე. პატარა მასშტაბის, მაგრამ ჩადგმულია. ზარი კიდევ ერთი. გამარჯობათ ხალბატონო. გამარჯობათ. ხალბატონო ირმა. დიახ. რა თქმა უნდა, მოვდივართ აქციაზე. ჩერსირული ვინც არ ყველანი მოვდივართ. ისიც მესმის რატო არის რუსთაველის მეტროსთან, მაგრამ ჩემი სურვილია და ჩემ გვერდზე მდგომი ადამიანების, რომ წავიდეთ, სულელობა გავაკეთოთ აქციის შემდეგ პარლამენტთან და რაც თავარია კინოთეატრ რუსთაველთან, სადაც დათვლილი მაქვს 16 კინომოღვაწის ვარსკვლავია გახსნილი და იქ არაბების ოფისი როა გახსნილი, აი იქ უნდა შემოუძახოთ ხაჯანასავით, რომ წადით, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ მონტენეგროში ხალხმა გაუჩვავ. აი ესე უნდა გავუხოთ ეგ. კი ბატონო, მადლობთ. იცით რა, ჩვენ ვფიქრობთ, როგორ იქნება დაგეგმილი ეს დღე
თვითონ ორგანიზება ამ აქციის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხალხის რაოდენობაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, მსვლელობებით იმართება მაშინ თუ ხალხის რაოდენობა არის სათანადო, მაგრამ იმ მსვლელობასაც ჭირდება მომზადება, არ გამოვრიცხავ მე პროვოკაციებს დაგეგმოს ხელისუფლებამ პროვოკაციები ამ აქციის წინააღმდეგ, ამიტომ გონივრულობაა საჭირო, სიფრთხილეა საჭირო და ჩვენ მაქსიმალური ყურადღებით ვამუშავებთ ამ საკითხს და გაგაცნობთ რა თქმა უნდა წინა დღეებში როგორი იქნება აქციის სვლელობა მთლიანად, რო იტყვიან არქიტექტონიკა. ზარია კიდევ ერთი. გამარჯობა. ქართველი არა, არაქართველი ვინც არის. ქართველი იქნება, აზერბაიჯანი ქართველი იქნება. იცავენ ყველა უნამეზე დაგახიათ. მადლობ, დიდი მადლობა ზარისთვის, მადლობთ. ასევე იცით თქვენ რომ ჩვენ პარალელურად ვაგროვებთ ვიდეო ჩანაწერებს. წერან ბატონმა რომ დარეკა და ახსენა მონტენეგრო, ჩვენი ტელევიზიით ხშირად მიდის საუბარი იმაზე, რომ სწორედ მოსახლეობის პრინციპულობამ, მოსახლეობის გამძლეობამ, მოსახლეობის უწყვეტმა პროტესტმა, იმან რომ აგროვებდნენ ვიდეო ჩანაწერებსაც, ხელმოწერებსაც, კომბინირებულად ყველაფერს და იყო უწყვეტი ყოველდღიური აქციები, აი ამ მოძრაობამ, ამ სულისკვეთებამ, თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის დიდმა ერთობამ და ძალისხმევამ აიძულა იგორ ხილსი რომ უკან დაეხია და უარი ეთქვა იქაც საზღვაო ნაწილით შედიოდა მის პროექტში, უარი ეთქვა პროექტის განხორციელებაზე. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აუცილებელია ვიდეო ჩაწეროთ, ეს უთხოვარი მტკიცებულებაა. დიდი მადლობა ყველას, ვინც გამოგვიგზავნა ეს ვიდეო ჩანაწერები, მაგრამ კიდევ მეტია საჭირო და თქვენ აქტივობაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. ამიტომაც კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ეს ვიდეო ჩანაწერი გააკეთოთ და გამოგვიგზავნოთ ჩვენ. ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ ვიდეო ჩანაწერის გამოგზავნა, არის 591 94 95 45 WhatsApp-ი, Viber-ი, სიგნალი, ყველა სისტემა შეგიძლიათ გამოიყენოთ. უბრალოდ ტელეფონს იღებთ, ვიდეო ჩაწერის ღილაკს აჭერთ. ამბობთ ერთ ფრაზას, მე წინააღმდეგი ვარ საქართველოში არაბული ქალაქების მშენებლობის და ამ ვიდეოს აგზავნით ნომერზე 591 94 95 45. აი ოჯახში რამდენიმე კაცი ბრძანდებით, შეგიძლიათ ერთობლივი ვიდეო ჩაწეროთ, ყველამ ჩაწეროთ ეს თითო ფრაზა და გამოგვიგზავნოთ ესეც. ზარი კიდევ ერთი. ალო. დიახ. ინაცვალოს, შვილო. ძალიან მიყვარხარ, ძალიან პატივსაცემ. ვარ მოვდივართ აუცილებლად. საფრანგეთითაც ჩემი შვილი გამოგზავნის ამას ყველას და იქიდი არიან მსურველები. მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ. რატო ვიკავებ თან? იმის გამო, რომ აქ ყველაფერი ივანიშვილია თავი და თავი. ყობახიძე არაფერი არ არის, ის არის პრეშკა. ოდიში ამ სიტყვაზე. იქნებ რაღაცნაირად რა იცი მომიტყამოთ, რომ შეეშვათ საქართველოს ან წავიდეს აქედან. აი დუჩაერება ამ საქმეში. ეხლა იცება დაბნეული რომ ვერ ამლაპარაკო. მე ასე მგონია რომ დიდი ნაშვილმა თუ არის თუ თანხმობა არ მისცა, არაფერი არ გამოვა. ჩვენ მაინც უნდა ვიმტოვოთ რა თქმა უნდა. ძალიან მიყვარხარ, ძალიან პატივსაცემ, ჩემი გმირი გოგო ხარ. მადლობ, დიდი მადლობა თქვენი ჩართულობისთვის, აქტიურობისთვის, დიდი რამ არის ხალხის ძალა.
არც ერთ ხელისუფლებას მეგობრებო არ მოუგია, არ გაუმარჯვია, რომელსაც არ უღიარებია, რომ თავარი არის ხალხი და ხალხშია მისი ძალა. და ამ შემთხვევაში ხალხი და აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი მოსახლეობის ამ კამპანიის, სახელისუფლებო კამპანიის მიუხედავად მაინც გრძნობს და ხვდება, რომ ამ არაბულ პროექტში არის საფრთხე და ძალიან კარგად ჩანს ეს საფრთხეები. ეხლა საუბარი იყო იმაზე, რომ აი საწერიაო კონტრაქტშიო მეჩეთების აშენებაო და ეს ხო სისულელეაო და ასე შემდეგო და მეორე მხარე ეპასუხებოდა ამას, კაცო, ამხელა ქალაქი რო ჩაიდგმება არაბული და უმრავლესობა რო იქნება სწორედ არაბების მიერ შეძენილი ბინები, იმათ ხო თავისი სალოცავიც დაჭირდებაო სოციალურ ქსელში პასუხებოდა ერთი მხარე მეორეს და ხალხი გრძნობს რაღაცა საფრთხეებს და ბრძენია ეს ხალხი ხა ძალიან ისე უყურებს ქართული ოცნება ჩვენ ხალხს რაღაცნაირად არასწორად მე ვიტყოდი და ხალხში დიდი სიბრძნეა და ეხა ის დროა, როდესაც ეს სიბრძნე სწორი მიმართულებით უნდა წარუმართოთ. ზარი კიდევ ერთი. გამარჯობა ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი პატივისცემი თქვენს მიმართ და საერთოდ წამოწყება არის დროული კი არა, მე მგონი ცოტა დაგვიანებული, მაგრამ საქმე ხა საკრიტიკოთ არა გვაქვს. ჩვენ აქვს საქმე იმასთან, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი გასაკეთებელი. არ არის საჭირო ამდენი, მე არ ვიცი სხვისთვის ვისთვის არის საჭირო ამდენი ახსნა განმარტება. კაცო, ვინ მოითმენს თავის სახში, რომ შემოვიდეს უცხო ადამიანი და დაიკავოს მისი ბინა. აი, რომელი მოითმენს ამას? ზუსტად ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ვინ მოითმენს იმას, რომ უთხრან, რომ შენი შვილები გაყარე ქუჩაში და მე ვიცხოვრებ შენ სახლში. ამას მოითმენს ვინმე ნორმალური ჭკუატყოფელი ადამიანი? ეს იგივე სიტუაცია, რატო გონია ჩვენ, რომ საქართველოს ეს არის რაღაცა აბსტრაქტული ცნება, რომ ეს ჩვენ არ გვეხება, რომ ეს არ არის ჩვენი სახლი, რომ ჩვენ არა ვართ ერთი დიდი ოჯახი თუ პატარა ოჯახი, ვისთვის როგორ, ხო? ჩემთვის ეს ქვეყანა არის სამშობლო. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ჩემი ოჯახი. თითოეული ქართველი ცუდია, კარგია, ლამაზია, უშნოა თუ როგორია, ის არის ჩემი. გაიგე მე ის უნდა დავიცვა. ასე ფიქრობდა ჩვენი წინაპარი, ჩემო კარგო და იმიტომ მოიტანა ეს ქვეყანა ჩვენამდე, რომლის მხოლოდ ნაწილი შემოგჭა ხელში. ეხლა ვერ გავიგე, რაც ხელში გვიჭირავს, ისიც გავასხვისოთ. ინვესტირება საერთოდ მე მესმის, რომ როდესაც ჩაიდება რაღაცა ფული რაღაცაში, რომელიც მოიტანს დიდ სარგებლეს არა მარტო იმისთვის, ვინც ამას აკეთებს, არამედ იმისთვის, სადაც ჩაიდო ეს ფული, ხდებით? მე აქ რაღაცა ინვესტირების სახეობას ვერ ვხედავ და ვერასოდეს ვერ დავინახავ. ეს არის ჩვენი ქვეყნის დაყოფა, დამცრობა, დაგანადგურება და ვიღაცისთვის ჩუქება. და ასე კი ნაწილ ჩვენ შეიძლება მთლიანად მთელი ქვეყანა გავანაწილოთ და ვაჩუქოთ, ზოგს სომხეთს ვაჩუქოთ, ზოგს აზერბაიჯანს ვაჩუქოთ, თორე არ გვიჩუქებია ეხლა ძალიან დიდი ბოდიში. ზოგს თურქებს, აგე არაბებს, მერე შეიძლება ვიღაცა ავსტრალიელი ჩამოვიდეს, ახალზელანდიელი და დავყოთ ესა. ხო ძალიან დიდია ეს საქართველო, ყველა გაუნაწილოთ რა ასე. ეს საერთოდ ამაზე როცა ლაპარაკობთ, არა თქვენ და უხსნით მოსახლეობას, მე შეურაცხყოფილი ვარ, რატო იცი? ნუ თუ ამდენი შეგნება არა გვაქვს ჩვენ ქართველებს, რომ ეს ვერ გავიგოთ, რომ რა ხდება ჩვენს თავს და იმათი ჩვენი მთავრობის აი ეს უბადრუკი რაღაცა მცდელობები, იცით რა, იმას რომ თქვენ ვიღაცასთან ერთად დახატავენ, ეს იმას ანიშნავს, რომ არაბული ქვეყანა ჩემს ქვეყანაში მე ძალიან მომინდება რა.
და რა შეიცვლის მე მითხარით ერთი მე არ მინდა ჩემს ქვეყანაში იყოს სხვა ქვეყანა მე მინდა რომ ჩემს ქვეყანაში იყოს ჩემი ქვეყანა ის კი არა რაც აღებულია იმისი მოbrunება მინდა და აი ეს მაინტერესებს ძალიან რა ფსიქოლოგიაზე არის გათვლილი რა სულელი უნდა იყოს ადამიანი რომ ამას დაუძახოს ინვესტირება და რაღაცა მომავალში იქონდეს რაღაცა ისინი პერსპექტივა მე უბრალოდ ასეთ ადამიანებს არის უნდა ეს იცით რატომ მოდით ჩვენ მთავრობას აი იმიტომ რომ იმ პარლამენტში 150 ტომარა რო დებს რომელსაც ქართველობის არაფერი აწევია ზემოდან რომელსაც გული არ უძგეს ქვეყნისთვის და რომელსაც შრომა არ უნდა და როგორც ხვები იწიან ბრძენები გონი არ აქვს ქართველობის აი ზუსტად იმიტომ არის ეს რო ხდება ჩვენს ქვეყანაში ესენი ტომრები რო არ ყოფილიყვნენ ნიკა უსაქმურები ესენი უბადრუკები ესენი და ესე ახლა მილიონერები რომელიც ჩვენს უბედურებაზე აკეთებენ ფულს აი მაშინ იქნებოდა ყველაფერი კარგად თქვენთვის რომ მოეცათ ხმა ან თუნდაც იმ კონსერვატორები ბიჭებისთვის მიეცათ ხმა დღეს აი ეს მდგომარეობაში ჩვენ არ ვიქნებოდით არავინ ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენი ქმედებებისთვის თქვენი გულისთვის აი თქვენი გულისთვის გიქვით მე თქვენ მადლობას თქვენი პატრიოტული სულისთვის გიქვით მე თქვენ მადლობას და ამ ღმერთი ყველაფერს ხედავს და ყოველთვის გამარჯვებინებს იმას ვის არ არის სულიერი ის სიმართლით მიდის და თქვენი გამარჯვება ახლა იწყება ქალბატონო ირმა დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები აი ეს იწყება დღეები როცა გამარჯვება ექნება საქართველოს კარგად განდებოდეთ მადლობს ამინ დიდი მადლობა მადლობთ აი ესეთი გემრიელი ზარისთვის და ესეთი მართლაც ტკივილიანი გულიანი გულიდან წამოსული სიტყვებისთვის მართალი ბრძანეთ თქვენ რომ ასახსნელიც რა არის პრინციპში ეს ხო ჩანს ყველაფერი კარგად და ჩვენ ხო ვიცით რომ დასაცავია ეს და სიკეთის მომტანი პერსპექტივაში რომ შეხედო არანაირად არ არის ეს ჩვენი ქვეყნისთვის საფრთხეები და რისკები კი იცოცხლე ბევრია ამ არაბული ქალაქების მშენებლობიდან გამომდინარე ჯერ კრწანისის ტყეპარკი რო ავიღოთ ეს თბილისის ფილტვებია და უნიკალური ადგილია ეს არის ტერიტორია რომელიც თავის დროზე რომლისთვისაც საპატრიარქოს ბევრი გეგმა ჰქონდა ძალიან სერიოზული საკითხი იყო ეს პირადად პატრიარქისთვის და ეს არის უნიკალური ტყეპარკი რომელიც ჟანგბადს აძლევს თბილისს და ეხა იქაც უნდა სტატუსი შეეცვალოს დღეს აგერ ბორჯომში პლატოზე ხაჩოლის სულ მიკვირდა წლების წინ ბორჯომში პლატოსკენ რომ მივდიოდი მოჭრილი იყო ხეები და წერა სანიტარული ჭრა და მე რო ვიკითხე რომ ეს ამხელა ნაძვები როგორ მოხდა რომ ძირშია გადაჭრილი მეთქი და ადგილობრივებმა მითხრეს რომ რაღაცა ჭია შეესიაო ვითომ ამ ხეებსო და გადაჭრესო სანიტარული ჭრის მიზნი და უზარმაზარი ტერიტორიები იყო გამოთავისუფლებული ასე ვთქვათ და სულაც არ არის გამორიცხული რომ ჭია კი არა ეს არაბები იყვნენ შუაში შემდეგ ჩვენ შევიტყვეთ რომ ბორჯომში პლატოზე უკვე აქ რაღაცა ფართობი შეძენილი არაბინ კომპანიის წარმომადგენლებს და ეხლა კიდე აუქციონზე გადის თურმე რაღაცა უზარმაზარი ტერიტორია ბორჯომის პლატოსი და იქაც დღეს უნდა შეეცვალოს სტატუსი აი ეს არის კიდევ ერთი მიმართულება ბუნების გაჩანაგების ჩვენი ულამაზესი ბუნების გაჩანაგების რაზე ჩვენ ხმა უნდა ავიმაღლოთ და უნდა დავფიქრდეთ და ამას კიდე ამ კუთხითაც შევხედოთ არის თავდაცვის უნარიანობის საკითხი უსაფრთხოების საკითხი აი გონიოს ნაწილში დემოგრაფიის საკითხი და ბალანსის შენარჩუნების ამ პროექტიდან გამომდინარე მაგრამ ეკოლოგიური საკითხიც არის ეკოლოგიის საკითხებიც შედის აქ რომ ესე ხელაღებით როცა უნდათ როგორც უნდათ სადაც უნდათ ტყეებს სტატუსს შეუცვლიან
და ვისაც უნდა მე იმას მიყიდიან და აბა ერთი თქვენ მოინდომეთ რომ პატარა აივანი მიაშენოთ თქვენ სახლს 5 კვადრატულის მოცულობის და ნახეთ ერთი რამხელა პრობლემებს შეგიქმნიან და რა პროფესორობას დაიწყებენ რომ ეს თურმე ფასადს ანგრევს იმას არღვევს აზიანებს აფუჭებს და არ ვიცი კანონიერად რო გინდოდეთ ამისი გაკეთება ხე უკანონობაზე არ ვლაპარაკობ მე კანონიერად რო გსურდეთ რაღაცა პატარა შემატოთ თქვენ საცხოვრებელს ამას ვერ მიაღწევთ თქვენ იმიტომ რომ დიდ კაცთან პატარა კაცსა როდის გასვლია მართალიო და აი ამ მდგომარეობაშია ქართველიერი დღეს და ჩვენ რაღაცნაირად მოგვიწევს რომ ეს 30 ნოემბერი იყოს დასაწყისი ზეპარტიული აქცია ბევრჯერ ვთქვით ჩვენ ეს შეკრება არ არის პოლიტიკური პარტიის შეკრება ჩვენ საუბრობთ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები გამოვედით ამ ინიციატივით როგორც საქართველოს შვილები და არა აქვს მნიშვნელობა ხა ის პარტია ამ 30 ნოემბრის აქციაზე ჩვენ რომ ჩვენი სამშობლო გვიყვარს ჩვენ რომ მზად ვართ ჩვენი მიწები დავიცვათ აი ეს სულისკვეთება უნდა გავუზიაროთ ერთმანეთს პლუს ამას ებმის კონკრეტული ქმედება რომ ჩვენ უნდა შევაგროვოთ ეს ვიდეო ჩანაწერები და გადავტეხოთ ეს ქართული ოცნების პროპაგანდაც და გავაცნობიერებინოთ ამ არაბ ინვესტორს თუ არაბ კომპანიას რომ არ სურს ეს ქართულ ხალხს და როგორც გაუწია ანგარიში მოსახლეობას ბატონმა მუჰამედ ალაბარმა მონტენეგროში ასე მოუწევს მას ანგარიში გაუწიოს ქართველი ხალხის ნებას საქართველოში ზარი კიდევ ერთი მაგრამ საჭიროა რომ ვიდეო ჩანაწერებს აგზავნიდეთ უამრავი ჩანაწერი მოდის ამასაც გეტყვით და ყველას მადლობას გიხდით მე ვინც უკვე გამოგვიგზავნეთ თქვენი ვიდეო ზარი შემოვიყვანოთ გესმით ხმა კი ისაუბრეთ ცოტა დრო გრჩება მთავრდება გადაცემა ბრძანეთ მესმის თქვენი ძალიან მიხარია რომ მომეცა შეთანხმება რომ დაკავშირებოდით თქვენ მამას ახლოს ისწრებდით პირადად თქვენ რამდენჯერ ვიყავ ნამყოფი და მიხარია რომ ასეთი ქართული სულისკვეთები ქართლზე ამსაქმეს გადეცათ მართლა დღესდღეობა მოგწევს არბატენები და მიგმით მიხდება აი ეს მინდოდა მე თქვენთვის დიდი მადლობა მადლობთ ესეთი დალოცვისთვის რომ იტყვიან და ამ მიზანს ჩვენ ერთად უნდა მივაღწიოთ და მე დარწმუნებული ვარ რომ სადაც სიმართლეა იქ არის ღმერთი და მართალ საქმეს ღმერთი აუცილებლად დაეხმარება 30 ნოემბერს დღის 4 საათზე მე ყველას გელოდებით თბილისში რუსთაველის ძეგლთან რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე შევხვდებით ერთმანეთს მოვეფერებით ერთმანეთს დავინახავთ რამდენი ვართ და გავაგრძელებთ ჩვენს ბრძოლას მე გემშვიდობებით ობიექტივი კი თქვენთან ერთად რჩება მთელი დღის მანძილზე ნახვამდის